საუბარს ირაკლი ხადაგიშვილთან პარლამენტის საპროცედურო საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილესთან. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მადლობა გადასემაში მონაწილეობისთვის. დღეს უკვე ვნახეთ, რომ გრიგოლ ვაშაძემაც მოაწერა ხელი შეთანხმებას ნაციონალური მოძრაობის ყოფილმა თავმჯდომარემ და ამით 114 კაცი შეგროვდა, ანუ საკონსტიტუციო უმრავლესობა კეთდება პარლამენტისთვის. როგორ ფიქრობთ, შეივსება პარლამენტი 150-მდე, ანუ სრულად შეივსება, თუ მაინც დარჩებიან ქუჩაში რადიკალები და გააგრძელებენ მარგინალიზაციის გზას? მოგესალმებით იოანე, რა თქმა უნდა, ის რომ უკვე საკონსტიტუციო კანონის მიღებისათვის საკმარისი ხმები არის პარლამენტში, ნიშნავს რომ ის დადებული, ასე ვთქვათ, შეთანხმება, რომელიც ევროკავშირის ეგიდით მოხერხდა, კონკრეტულად პრეზიდენტ შარლ მიშელის უშუალო ჩართულობით, უკვე ძალაში შედის და გამომდინარე აქედან საპარლამენტო ცხოვრება გაცილებით სხვა ახალ საფეხურზე გადადის. ეს რა თქმა უნდა ნიშნავს იმასაც, რომ ის მარგინალური პოლიტიკური კრიზისი, რომელიც უნდოდათ რომ მთელი ამ 6 თვის განმავლობაში ყოფილიყო მუდმივად ცოცხალ მდგომარეობაში და აი ესეთი არალეგიტიმური, ქვეყნისთვის აბსოლუტურად დამაზიანებელი მეთოდებით და გზით მომხდარიყო ქვეყანაში დესტაბილიზაციის ცდელობა და ხელისუფლების ხელში ჩაგდების ცდელობა, ფაქტობრივად დასრულდა და ეხლა ჩვენ უკვე უყურებთ, თუ როგორ ძიმე მდგომარეობაში არის ჩავარდნილი სააკაშვილი, ნაციონალური მოძრაობის ეს რადიკალური ნაწილი. არიციან ზუსტად უკვე რა გააკეთონ, როგორ მოიქცნენ. ერთი მხრივ ხელს არ მოწერა ნიშნავს სრულ ლუსტრაციას მთელი მსოფლიოს თვალწინ, მეორე მხრივ ხელის მოწერა ნიშნავს იმას და აღიარებას იმისას, რომ ეს დესტრუქცია, ეს დამაზიანებელი 6 თვე და კიდევ უფრო მეტი ქვეყნისათვის არის დაკარგული შესაძლებლობების დრო ჩვენი ქვეყნისათვის, იმიტომ ამ დროის განმავლობაში შეიძლებოდა მრავალი რამის გაკეთება, მათ შორის იმ საკანონმდებლო ცვლილებების მიღება, რომელიც უფრო მეტი დემოკრატიისათვის, უფრო მეტი ნდობისათვის საარჩევნო პროცესის მიმართ, უფრო მეტი, ასე ვთქვათ, რეფორმა და წინსვლა სასამართლო რეფორმის კუთხით მომხდარიყო. არაფერს აღარ ვამბობ ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელიც თითოეულ ქართულ ოჯახს და ჩვენ მოქალაქეს აწუხებს. ეს გნება პანდემია არის, ეკონომიკური თუ სოციალური პრობლემების მოგვარება. გამომდინარე აქედან მე ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა პროცესი დაზრული არის, ამას წინ ვერაფერი ვერ დაუდგება, თუმცა მცდელობა, დაუღალავი მცდელობა რადიკალების მხრიდან და რადიკალებში ამ შემთხვევაში მე ვგულისხმობ დესტრუქციას, კვლავ გაგრძელდება თუგნებად პარლამენტის შიგნით შემოსვლის შემთხვევაშიც და პარლამენტის გარეთაც ეცდებიან აი ეს, ასე ვთქვათ, დუღილის ტემპერატურა რამენაირად შეინარჩუნონ. მაგრამ ვიმეორებ, რომ პერსპექტივა ასეთ მცდელობას არ ექნება და დღეს მე ვფიქრობ, რომ საქართველო თავისი პოლიტიკური ცხოვრების გაცილებით სხვა ეტაპზე, სხვა დონეზე არის გადასული. ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში შემოსვლას და ხელმოწერას განიხილავს იმ შემთხვევაში, თუ კი ნიკა მელიასთან დაკავშირებით მათი ვარიანტით მოხდება მისი გათავისუფლება და ციხიდან გამოსვლა. ანუ ისინი წინააღმდეგი არიან გირაოს გადახდისა და ეწინააღმდეგებიან ასევე ამნისტიის იდეასაც. როგორც მელიას უნდა, ისე უნდა გამოუშვან ნიკა მელია ციხიდან, ეს არის მათი მიდგომა. როგორ მოხდება ეს პროცესი და იქიდან გამომდინარე რა შეთანხმება შედგა? შეთანხმება შემდგარი არის, შეთანხმება ხელმოწერილი არის, ეს ერთი. მეორე, სამწუხარო ყველაფერი ამ ისტორიაში არის ის, რომ ეს ერთი პიროვნება, ნიკა მელია, გახდა მსხვერპლი თავისი პოლიტიკური პარტიის აი ამ დესტრუქციული დღისესრიგისა. მისი ციხეში მოხვედრაც და მისი ციხიდან გამოშვებაც არის ამ პოლიტიკური პარტიის დღისესრიგი, მეტი არავის. არავის არ სურდა მელიასთან დაკავშირებით რაიმე საპატიმრო ღონისძიების გატარება, მაგრამ თვითონვე დაგეგმეს, თვითონვე როიტყვიან, მიიყვანეს საქმე იმ უკიდურეს წერტილამდე, საიდანაც გამოსავალი აღარ რჩებოდა ელემენტარულად სახელმწიფოს და ეხლაც ევროკავშირის ეგიდით შექმნილ დოკუმენტაც ევროკავშირიც მიყავთ აი იმ ზღვრამდე, რა ზღვარიც, ასე ვთქვათ, დესტრუქციის და შეუძლებლობის ზღვარზე გადის.
გამომდინარე აქედან ვამბობთ ჩვენ რომ წარმოუდგენელი არის ოდესაც პოლიტიკურ ძალას აქვს ესეთი დღის წესრიგი მასთან რაიმე კონსტრუქციული შემდგომი თანამშრომლობა არადა საქართველოს დღეს თავისი პოლიტიკური განვითარების დონით გადადის ევროპული საპარლამენტო დემოკრატიის გარკვეულ ხარისხში როდესაც დაპირისპირება უკიდურესი ლანძღვა გინება ბულინგი კი აღარ არის გამსაზღვრელი პოლიტიკისა არამედ კონსტრუქციული და შეჯიბრითობაზე დამყარებული უკეთესი იდეის შეთავაზება და ამ მომენტში ჩვენ ხედავთ რომ კვლავ ამ დესტრუქციულ დღისასრიგს წავაზობენ არა მარტო საქართველოს პარლამენტს და თავის ამორჩეველს არამედ მთლიანად ევროკავშირსაც იმიტომ ევროკავშირმა დადო ის კომპრომისული გარკვეულწილად სამართალზე დამყარებული გადაწყვეტილება მათ შორის პატიმრობაში მყოფი ნიკანორ მელიას მიმართებაში დანიელსონის დოკუმენტში ანუ პირველ ვარიანტში რაზეც ხელი უკვე მოაწერა ქართულმა ოსნებამ იქ იყო გასაგებად ნათქვამი ნიკა მელიასთან დაკავშირებით რომ ის გადაიხდიდა გირაოს შემდგომ უკვე გამოცხადდებოდა ამნისტია და ამის შედეგად ასე ვთქვათ ის დატოვებდა საპატიმროს ეს იყო პირობა რაც იყო პირველ დოკუმენტში ჩადებული მეორე დოკუმენტში ცოტა სხვაგვარი საუბარია და სხვაგვარი მიდგომა არის ამასთან დაკავშირებით ზოგად ამნისტიაზეა საუბარი და ამიტომ ჩდება ეს შეკითხვა რომ დავაზუსტოთ და უფრო აუხსნათ მაყურებელს როგორ არის შესაძლებელი ამ შეთანხმების კონკრეტული ასე ვთქვათ საკითხის განხორციელდება ნიკა მელიასთან მიმართებით ან მაშინ როდესაც ნაციონალურ მოძრაობას ისევ თავისი ულტიმატუმები აქვს და ამ ულტიმატუმების ერთგული რჩება კი იოანე აი მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ ანუ ეს ხალხი ბოლო მომენტამდე იქნებიან ამ სპეკულაციაში სამწუხაროდ ასე ვთქვათ შესულები აქ თავარი ის კი არ არის მათ რაც სურს თავარი ის არის რაც სურს ქვეყანას და რა არის ქვეყნისათვის სასარგებლო ამიტომ ამინისტია იმიტომაც არის ყველა დოკუმენტში რომ ამ ამინისტიის მეშვეობით უნდა მოხდეს იმ დესტრუქციის დახურვა რა დესტრუქციის მძევალს ნაციონალურმა მოძრაობამ გახადა მთელი საქართველო 20 ივნისის შემდეგ. დანარჩენი არის ყველაფერი როიწყვიან ტექნიკის საქმე. უბრალოდ მათ არ უნდათ ამ ფურცლის დახურვა. აი ეს არის მთავარი. ყველა წერტილ ძიმეზე ეკიდებიან ყველას და ყველაფერს ოღონდ კი ეს დესტრუქციული ფურცელი, რომელიც მათ გახსნეს და გულმოდგინედ ინახავენ, რომ არ დაიხიოს და ისტორიას სანაგვეში არ იქნას მოსროლილი. თუმცა ახლა რა რჩებათ მათ დესტრუქციისთვის? ახლა ხედავთ რომ ჩამოსული არის შარლ მიშელი, მიმდინარეობს შეხვედრა პრეზიდენტის სასახლეში, საღამოს ერთობლივის ხდომა უნდა იყოს პარლამენტში, რომელსაც დაესწრება როგორც შარლ მიშელი, ისე საქართველოს პრეზიდენტი და ამის ფონზე ძალიან საინტერესო და ურთიერთგამომრიცხავი განცხადებები გააკეთა იგივე მიხეილ სააკაშვილმაც, მაგალითად გუშინ ის უკვე მან ათქმევინა უბრალოდ ნიკა მელიას რომ არავითარი გირაო, არავითარი ამნისტია და ასე შემდეგ სულ არაპირებს ციხიდან გამოსვლას და ასეთი მუქარები იყო და უნდა იყოს ასე თქვა ამ რადიკალურ ფორმატში დარჩეს ნიკა მელია. დღეს უკვე მიხეილ სააკაშვილი აცხადებს და საკუთარ პარტიას მოუწოდებს რომ როგორც კი ნიკა მელია დატოვებს ციხეს, იმ წამსვე ხელი უნდა მოაწეროს პარტიამ შეთანხმებას. ანუ პრაქტიკულად გამოდის რომ მას ხრა დაიგდო თავისივე პარტიის თავმჯდომარე. როგორც უნდა ისე აბურთავებს მას ერთ დღეში ცვლის ყველანაირ პოლიტიკურ კონტექსტს. ამას რა შეფასება შეიძლება რომ მიეცეს? ამას შეიძლება მიეცეს ერთი შეფასება. ანუ მათმა დესტრუქციულმა პოლიტიკურმა დღისესრიგმა ფიასკო განიცადა. ანუ არანაირი მხარდაჭერა არც მოსახლეობის მხრიდან, არც საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან ბუნებრივი არ მოყოლოდა. პირიქით საერთაშორისო საზოგადოებამ ამას მიცა მკაფიო შეფასება, რომ ეს არის რუსული პოლიტიკის საუკეთესო, ასე ვთქვათ, სახე, როდესაც საქართველოს პარლამენტში არ შემოდიან პარლამენტარები. საქართველოს პარლამენტში წამყვანმა პოლიტიკურმა ძალამ, ქართულმა ოცნებამ ყველაფერი გავაკეთეთ იმისათვის, რომ რუსული ეს სცენარი არ შემდგარიყო და არ განვითარებულიყო. ჩვენ წავედით ისეთ კომპრომისულ ნაბიჯებზე, რომელიც ხშირ შემთხვევაში ჩვენი ამომრჩევლისათვის ცოტა გაუკვირველი, ცოტა გამაღიზიანებელიც იყო. მეტი პასუხისგებლობა ავიღეთ ჩვენ თავზე მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ გვინდოდა რომ ჩვენი ქვეყნისათვის პირველ რიგში და მთელი მსოფლიოსთვის გვეჩვენებინა, რომ ჩვენ ვართ პასუხისგებლიანი პოლიტიკური ძალა და შეგვიძლია გადავლახოთ შიდა პარტიული პოლიტიკური წინააღმდეგობები, შიდა დღისწესრიგი ქართული გაჯინიანებისა იმისთვის, რომ
ჩვენ თანამშრომლობის სულ სხვა დონეზე გავიყვანოთ საქართველოს და საქართველოს პოლიტიკური ძალები და ამ შემთხვევაში ხედავთ რომ აი ამ მდგომარეობას როცა უყურებს ნაციონალური მოძრაობა და მიხეილ სააკაშვილი სხვა გზა არ დარჩენია რომ რაღაცნაირად ეს დესტრუქცია ისე წარმოაჩინოს რომ ვერც თავის გამარჯვებას ვეღარ ყიდის ამას ეს უკვე ნათელია ამიტომ უნდა რომ თან სახე შეინარჩუნოს თან რამენაირად ისე გააკეთეს რომ შეთანხმება საბოლოო ჯამში არ შედგეს და ნაციონალურმა მოძრაობამ იქნებ რამენაირად ხელი არ მოაწეროს და რა თქმა უნდა მელია ამ შემთხვევაში არის საჯილდოო ქვა უკვე მხოლოდ და მხოლოდ მის ხელში არ ვიცი ახლა ბატონ შარლ მიშელთან აქვს უკვე სავაჭრო კონკრეტულად მათ ერთმანეთში ჩვენთან ეს სალაპარაკო თემა დასრულებულია მთელი ბოლო 6 თვის განმავლობაში ანუ არჩევნების შემდეგ ვართ აი ამ ხელოვნურ კრიზისში და ამ ყველაფრის არსი და აზრი ამ კრიზისისა იყო ის რომ ნაცმოძრაობამ გამოაცხადა რომ თურმე არჩევნები არის გაყალბებული და ვადამდელი არჩევნები უნდა ჩატარდეს ქვეყანაში ეს იყო მათი მთავარი ულტიმატუმი გუშინ ის მიხეილ სააკაშვილი ამბობს რომ მე ნიკა მელია გამოვა როგორც კი გამოვა საპატიმროდან იმ წამსვე ხელი უნდა მოაწეროს პარტიამ ან შეთანხმებას ანუ გამოდის რომ მთელი ეს 6 თვე ნაცების წყალობით სრულიად ტკვილად დავკარგეთ ეს 6 თვე და ტკვილად ვიყავით აი ამ ხელოვნურ კრიზისში და ვტკეპნეთ ერთი ადგილი ანუ ეს თვითონ ნაცმოძრაობამ და სააკაშვილმა ღია დაღიარეს უკვე კი რა თქმა უნდა მე დასაწყისშიც შევეხე ასე თქვა ამ ჩვენ საუბარში ამ თემას რომ 6 თვე ჩვენ მოვანდომებთ ასე თქვა აი ამ ჭიდილს რომლისგანაც ასე თქვა შედეგი არის ნული ქვეყნისათვის რა და ქვეყნის წინაშე და ჩვენი ოჯახების და ხალხის წინაშე კონკრეტული პრობლემები დგას ეხლა ამ სიტუაციაში სწორედ ეს არის თავარი ეს არის რომ რა შედეგი მოყვება ამას მე ვფიქრობ რომ ყველებმა მიუხედავად იმისა, რამდენად ჩვენ ვენდობით ბოლომდე თუ არ ვენდობით, ტენდენცია გვაჩვენა, რომ აი ესეთი პოლიტიკის გამტარებლების მიმართ დობის ვოტუმი მოსახლეობაში ამორჩეველში კატასტროფულად ეცემა. და სწორედ ეს არის მათი აი ამ დესტრუქციული პოლიტიკის შედეგი. ამიტომაც ვამბობთ, მე ხათაშურის ოდესაც ამ თავრობის პარლამენტში ქართული ოცნების თავრობის დამტკიცება ხდებოდა პირველად ჯერ კიდევ გიორგი გახარია იყო პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი მაშინ მე თავრობას ჩემი სიტყვით გამოსვლისას მივმართე რომ ჩვენი ნდობის ვოტუმი ხალხის მიერ გადამოწმებული იქნება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების დროს და სწორედ ამ პასუხისგებლობით მოქმედებდით ქართული ოცნება როდესაც აი ამ მოლაპარაკების პროცესში ჩვენივე ინიციატივით თქვით რომ ის 40%-იანი ჩამკეტი ზღვარი შემოგვაქვს ჩვენ, რომ კიდევ ერთხელ ჩვენ ქართველ ხალხს ჩვენი ხელისუფლებაში ყოფნის დობის ვოტუმს გამოვთხოვთ. რა თქმა უნდა 3% დამატება მოითხოვა ევროკავშირმა და მოითხიან ეს ფეშქა ჩვენგან ყოფილიყოს, ამის საწინააღმდეგო რა თქმა უნდა არაფერი არ აგვაქვს, მაგრამ ჩვენ თვითონ ვსვავთ ჩვენსავე წინაშე ჩვენი პასუხისგებლობის საკითხს და ეს არის სწორედ ის დიდი პასუხისგებლობა, რომელიც ჩვენი მოსახლეობის წინაშე გაგვაჩნია, არა მარტო ჩვენი ამორჩევლის წინაშე, მთლიანად მთელი საქართველოს წინაშე. ჩვენ არ გაურბივართ პასუხისგებლობას და მათ უჭირთ ელემენტარული პასუხისგებლობის აღებაც კი, იმიტომ რომ ის დესტრუქცია, რომელიც ქვეყანას მათ მოუწყეს ამ 6 თვის განმავლობაში, ძალიან ძნელია უკვე ამ დესტრუქციიდან პირნათელები გამოვიდნენ. ყოველ მხრივ შემოვლენ არ შემოვლენ მათმა დესტრუქციამ ფიასკო განიცადა და ეხლა აღარ იციან რა გააკეთონ იმისთვის რომ რამენაირად სახე შეინარჩუნონ 43%-იანი ზღვარიც კი ვერ უნარჩუნებთ მათ სახეს ქართველი ხალხის წინაშე ამაშია მათი უბედურება და მათი პრობლემა აი ამ შეთანხმებით, რასაც ხელი მოაწერეს პარტიებმა, გარკვეული ვალდებულებებია შესასრულებელი. მაგალითად, იგივე კომიტეტებთან დაკავშირებით, ხო, კომიტეტის თავმჯდომარეების გადანაწილება ოპოზიციისთვის. თქვენ დღეს ამ თემაზე ისაუბრეთ. ანუ განსხვავებული შედეგი იქნება იმის მიხედვით, რამდენი დეპუტატი შევა ოპოზიციიდან დეპუტატ პარლამენტში, ხო? მასე, ანუ თუ 150-ვე დეპუტატი არ იქნება პარლამენტში, მაშინ ხუთი კომიტეტი არ გამოვა მათთვის, რაც გადასაცემად, ასე თქვა. ეს რო კარგად ახსნათ და გავაგებინოთ ეს დეტალი მაყურებელს. იცით რა არის, რომ
ეს იყო ბატონო ირაკლი. მე მინდა რომ გოდიში მოგიხადოთ ბატონო ირაკლი, პრეზიდენტის ჩვენი პრეზიდენტისა და ევროპული საბჭოს პრეზიდენტის შარლ მიშელის პრესკონფერენცია იწყება პრეზიდენტის სასახლეში. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ და დაგემშვიდობოთ.